ადამიანები ვართ საოცრად ადაპტირებადი არსებები. თითქმის ყველგან შეგვიძლია გადარჩენა და მეტიც ყველაზე უსიამოვნო გარემოშიც კი ვახერხებთ ცხოვრებას. ჩვენი ჭკვიანი ტვინი გვეხმარება სამყაროს შეცნობაში და იმაში, რომ მოვიძიოთ საკვები და წყალი, ავაშენოთ უსაფრთხო და კომფორტული თავშესაფრები, შევქმნათ სასარგებლო იარაღები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი შესაძლებელია ჩვენ გარშემო არსებული ბუნებრივი რესურსების წყალობით. ბუნებრივი რესურსი არის ყველაფერი, რაც ბუნებაში მოიპოვება და რისი გამოყენებაც ადამიანებს შეუძლიათ. ეს ბუნებრივი რესურსები შეიძლება იყოს ორგვარი. განახლებადი, ეს ნიშნავს, რომ მათი აღდგენა ადამიანის სიცოცხლის განმავლობაშია შესაძლებელი და არაგანახლებადი. ანუ ამ რესურსების აღდგენას სჭირდება გაცილებით მეტი დრო. ორივე ტიპის რესურსი დედამიწაზე არის განაწილებული არათანაბრად, რაც არაგანახლებადი რესურსების შემთხვევაში ლოგიკურად ჟღერს. ეს რესურსები გეოლოგიური პროცესების შედეგადაა წარმოქმნილი, მაგალითად ტექტონიკური ფილების მოძრაობით, რაც ხდება დედამიწის კონკრეტულ ადგილებში. შედეგად არაგანახლებადი რესურსები, როგორებიცაა ნიადაგი, მინერალები და წიაღისეული საწვავი, ხშირად კონცენტრირებულია იმ ადგილებში, სადაც ისინი წარმოიქმნა თავდაპირველად. მოდი გადავხედოთ არაგანახლებადი რესურსების ერთ-ერთ ტიპს ლითონის მადანს. ლითონის მადნები არის ქანები, რომლებიც შეიცავს ძვირფას ლითონებს, რომელთა მოპოვებაც ადამიანებს შეუძლიათ. ისინი ხშირად გვხვდება ერთად დიდ გროვაში, რასაც უწოდებთ საბადოს. მაგალითად, სპილენძის მადნის უმეტესობა გვხვდება ეგრეთ წოდებულ პორფირიულ სპილენძის საბადოებში. პორფირი უბრალოდ ნიშნავს, რომ ამ საბადოების შემადგენელი ქანი შეიცავს დიდი და პატარა კრისტალების ნარევს, როგორც ამ სურათზე ხედავთ. პორფირიული სპილენძის საბადოები წარმოიქმნება სუბდუქციის ზონებში, კონვერგენტული ტექტონიკური ფილების საზღვრებზე. დღესდღეობით სუბდუქციის ზონების უმეტესობა წყნარი ოკეანის სანაპირო ზოლის გასწვრივ მდებარეობს, ამიტომაც ამ ადგილებში ბევრ პორფირიულ სპილენძის მაღაროს ნახავთ. თუმცა ამ მადნის ბევრ საბადოს ხვდებით ევრაზიაშიც და მაგალითად ავსტრალიაშიც. იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ამ ადგილების უმეტესობა ძველ წარსულში იყო სუბდუქციის ზონები. არაგანახლებადი რესურსების წარმომქმნელი გეოლოგიური პროცესები ყოველთვის მიმდინარეობს, თუნდაც მათ სჭირდებოდეთ ათასობით ან მილიონობით წელი. ეს ნიშნავს, რომ არაგანახლებადი რესურსები ყოველთვის არ გვხვდება იქ, სადაც ისინი პირველად წარმოიქმნა. პორფირიული სპილენძის საბადოები იგივე ნელ ციკლს გადის, როგორც სხვა ლითონის მადნები. ისინი ქერქის ქვემოთ მაგმურ კამერებში წარმოიქმნება, შემდეგ კი ტექტონიკური აქტივობის შედეგად იწევს ზედაპირისკენ. ამინდის და გარემოს ზემოქმედების შემდეგ საბადოები განიცდიან გამოფიტვას და ეროზიას, რაც მათ საშუალებას აძლევს თანდათანობით ისევ დედამიწაში გადამუშავდეს. თუ რა თქმა უნდა, მანამდე ადამიანები არ მოიპოვებენ. კარგი, არაგანახლებადზე გასაგებია, მაგრამ როგორ შეიძლება განახლებადი ბუნებრივი რესურსები იყოს არათანაბრად გადანაწილებული დედამიწაზე? ხომ ყველგან არის მზის შუქიც და ქარიც. ასეა, მაგრამ დედამიწის დახრილობა განაპირობებს იმას, რომ ზოგიერთი ადგილი წლის განმავლობაში იღებს უფრო მეტ პირდაპირ მზის სინათლეს, ვიდრე სხვები. და გეოგრაფია და სხვა ფაქტორები განსაზღვრავს იმას, რომ ზოგიერთი ადგილი არის უფრო ქარიანი, ვიდრე სხვები. აი მაგალითად გადახედეთ ამ რუკას, რომელიც აჩვენებს აშშ-ს საშუალო წლიური ქარის სიჩქარეებს. იისფერ, წითელ და ნარინჯისფერ ადგილებში, როგორც წესი, ქარის სიჩქარეები არის უფრო მაღალი, ხოლო მწვანე და ყვითელ ადგილებში უფრო დაბალი. შედეგად, ქვეყნის ამ ცენტრალურ ნაწილს ქარის ენერგიის წარმოების გაცილებით მაღალი პოტენციალი აქვს და ამიტომაც ამ ადგილებში მეტმა ადამიანმა ჩადო ინვესტიცია ქარის ტურბინების ტექნოლოგიებში. ეს შეგვიძლია ვნახოთ მეორე რუკაზეც, სადაც ნაჩვენები არის ქარის ელექტროსადგურების განაწილება იგივე ტერიტორიაზე. და დაუკვირდეთ, რომ მართლაც ქარის ელექტროსადგურების უმეტესობა ამ ქვეყანაში კონცენტრირებულია ისეთ ადგილებში, სადაც ადამიანებმა აღმოაჩინეს, რომ საშუალოდ ქარის უფრო მაღალი სიჩქარეა. ზოგიერთი ბუნებრივი რესურსის განაწილებაზე ადამიანის საქმიანობამაც შეიძლება მოახდინოს გავლენა. სხვა თუ არაფერი რესურსების გამოსაყენებლად მათი მოპოვება და გადაადგილება არის საჭირო. მოდი დავფიქრდეთ წიაღისეულ საწვავზე, როგორებიცაა ქვანახშირი და ნავთობი. ადამიანები ამ ნედლეულს დედამიწის ქერქიდან მოპოვებით ან ჭაბურღილების მეშვეობით იღებენ, შემდეგ კი გააქვთ მთელ მსოფლიოში, რათა გამოსაყენებელ პროდუქტებად გადაამუშაონ. მას შემდეგ, რაც წიაღისეული საწვავი მიწიდან ამოღებულია, დედამიწას მილიონობით წელი შეიძლება დასჭირდეს მათ აღსადგენად. ამიტომ ყოველთვის, როცა ამ არაგანახლებად რესურსებს ვიყენებთ, მომავლისთვის გრჩება ნაკლები. ადამიანებს რა თქმა უნდა შეუძლიათ ახალი საბადოების ძებნა, მაგრამ ეს როგორც წესი ნიშნავს უფრო და უფრო უარესი ხარისხის საბადოებს და უფრო რთულად მოსაპოვებელ რესურსს. და საინტერესო ისაა, რომ ადამიანის ქმედებებმა შეიძლება განახლებად რესურსებზეც კი მოახდინოს გავლენა. მაგალითად ავიღოთ მტკნარი წყალი. ადამიანებს შეუძლიათ მტკნარი წყალი თავიანთი სურვილის მიხედვით გადაანაწილონ დედამიწის ზედაპირზე, მაგალითად არხების გაკეთებით ან კაშხლების აშენებით.
კაშხლები წყალს ინახავს საზოგადოებისთვის და ზოგი განახლებადი ჰიდროელექტროსადგურის ფუნქციასაც ასრულებს. მოძრავი წყლის კინეტიკურ ენერგიას გარდაქმნის ელექტროენერგიად. თუმცა წყლის ბუნებრივი დინების ასე შეცვლით, კაშხლების გამო შეიძლება ხალხს და ეკოსისტემას მოვაკლოთ წყალი. იმიტომ რომ თუ კაშხლით წყალი დააგუბე, ესე იგი რაღაცა ადგილას აღარ მიდის ის წყალი. ასევე ადამიანებს შეუძლიათ მტკნარი წყლის მოპოვება და განაწილება მიწიდან მისი ამოტუმბვით. მიწისქვეშა წყლები მუდმივად უზრუნველყოფს მტკნარ წყალს იმ ადგილებში, სადაც სხვა წყაროები არის მწირი. მაგრამ თუ ხალხი ამ მიწისქვეშა წყალს იმაზე უფრო სწრაფად ამოტუმბავს, ვიდრე ის ივსება ბუნებრივად, მაშინ შეიძლება ის დაშრეს. ბუნებრივია, რესურსების არათანაბარი განაწილება უკვე ართულებს ცხოვრებას ზოგიერთ ადგილას. და ამ ყველაფრის ფრთხილად მართვის გარეშე ადამიანის საქმიანობამ შეიძლება ეს უთანასწორობა კიდევ უფრო გააუარესოს. თუმცა თუ ერთად ვიმუშავებთ იმაზე, რომ თავიდან ავიცილოთ ჩვენი პლანეტის მიერ ბუნებრივად მოწოდებული რესურსების გადაჭარბებულად გამოყენება, მიუხედავად იმისა შეუძლიათ თუ არა მათ განახლება დროულად, ჩვენ ყველას შეგვეძლება ვიცხოვროთ კომფორტულად და განვითარდეთ მიუხედავად იმისა თუ სად ვცხოვრობთ.